საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია სილკნედი. გამარჯობათ. დღევანდელი ჩვენი გაკვეთილის თემა შინაგანი ენერგია. სანამ უშუალოდ ამ ტერმინის განმარტებაზე და მისი შინაარსის გაცნობაზე გადავიდოდეთ, მე მინდა შემოგთავაზოთ ასეთი მარტივი ცდა. ავიღოთ ბურთულა, ჩვეულებრივი ბურთულა. ავწიოთ მაგიდი ზედაპირიდან გარკვეულ სიმაღლეზე, მაგიდა მივიჩნიოთ ნულოვან დონეთ, მაშინ მის ზედაპირიდან გარკვეულ სიმაღლეზე აწეულ ბურთულას აქვს პოტენციური ენერგია. თუ მე ბურთულას ხელს გაუშვებ, ბურთულა დაიწყებს ვარდნას. მისი პოტენციური ენერგია შემცირდება და სამაგეროთ იზრდება ბურთულას კინეტიკური ენერგია. ფირფიტაზე დაცემის მომენტში პოტენციური ენერგია მინიმალურია, ხოლო კინეტიკური ენერგია მაქსიმალური. ესე იგი, ვიმეორებთ ცდას, ხომ? ავწიე ბურთულა მაგიდის ზედაპირიდან გარკვეულ სიმაღლეზე და ვუშვებ ხელს. ბურთულა დაეცა ზედაპირზე და გაჩერდა. ესე იგი, კიდევ ერთხელ, გარკვეულ სიმაღლეზე აწეულ ბურთულას ჰქონდა მექანიკური ენერგია, ეგრეთ წოდებული პოტენციური ენერგია, რომელიც ურთიერთქმედების ენერგია, ამ წუთას ურთიერთქმედების დედამიწა და ბურთულა. ურთიერთქმედების შედეგად მას შესაძლებელი ბურთულას აქვს პოტენციური ენერგია. ვარდნის პროცესში პოტენციური ენერგია მცირდება და გარდაიქმნება კინეტიკური ენერგიად, რომელიც მოძრაობის შედეგად აქვს სხეულს. ხოლო დაცემის მომენტში, უშუალოდ დაცემის მომენტში პოტენციური ენერგია არის მინიმალური, თითქმის ნულის ტოლი, ხოლო კინეტიკური ენერგია არის მაქსიმალური. თქვენ იცით ენერგიის მუდმივი მექანიკური ენერგიის მუდმივობის კანონის თანახმად, რომ ჯამი ამ ორი ენერგიისა, პოტენციური და კინეტიკური ენერგიისა არ იცვლება. მას შესაძლებელი ის ენერგია, რაც ჰქონდა სრული ენერგია, სრული მექანიკური ენერგია ვარდნის დასაწყისში ბურთულას, აქვს ასევე ვარდნის დასასრულს დარტყმის წინ. ესე იგი, ბურთულა ავწიე, მივანიჭე პოტენციური ენერგია, გარდაიქმნა პოტენციური ენერგია კინეტიკურ ენერგიად, დაეცა ლითონის ზედაპირზე და ბურთულა საბოლოო ჯამში ჩერდება. ახლა მე სქემატურად წარმოვადგენ ამ ცდის. ესე იგი, მაგიდის ზედაპირზე აწეულ ბურთულას აქვს მაქსიმალური პოტენციური ენერგია. პოტენციური ენერგია არის მაქსიმალური. კინეტიკური ენერგია ნულია. და სრული ენერგია უტოლდება მაქსიმალურ პოტენციურ ენერგიას. ბურთულა ვარდება, პოტენციური ენერგია იკლებს, კინეტიკური ენერგია იზრდება. ისე რომ სრული ენერგია რჩება მუდმივი, კონსტანტა, ასე აღინიშნება ლათინურად, და ეს ისევ საწყისი მაქსიმალური პოტენციური ენერგიის ტოლია. დაცემის მომენტში ფირფიტაზე ეს არის უკვე აი აქ. დაცემის მომენტში ფირფიტაზე დაცემის მომენტში პოტენციური ენერგია ნულია. კინეტიკური ენერგია მაქსიმალურია. პოტენციური ენერგია მთლიანად გადავიდა კინეტიკურ ენერგიაში, ისე რომ სრული მუდმივობის, მექანიკური მუდმივობის კანონი არ იცვლება. სრული მექანიკური ენერგია მაქსიმალური პოტენციური ენერგიის ტოლია და ამ შემთხვევაში მაქსიმალური კინეტიკური ენერგიისაც. ბურთულა დაეცა და საბოლოო ჯამში გაჩერდა. გამოდის, რომ ბურთულას მექანიკური ენერგია გაქრა. სად წავიდა ბურთულას მექანიკური ენერგია? ანუ დაირღვა ფაქტიურად მექანიკური ენერგიის მუდმივობის კანონი. და ისმის კითხვა, სად წავიდა ბურთულას მექანიკური ენერგია? თქვენ იცით, რომ ნებისმიერი სხეული შედგება უმცირესი ნაწილაკებისგან, მოლეკულებისგან და ზოგიერთ შემთხვევაში ატომებისგან, რომლებიც განუწყვეტლივ და ქაოსურად მოძრაობენ. მოძრაობის შედეგად შემადგენელ ნაწილაკებს
აქვთ კინეტიკური ენერგია, ხოლო ურთიერთქმედების შედეგად, აი შეჯახებების შედეგად აქვთ პოტენციური ენერგია. ხა მინდა ერთ რამეს გაუსვა ხაზი, რომ მოლეკულების შეჯახება ეს არ არის ჩვეულებრივად ორი ბურთულის შეჯახების მსგავსი. ბურთულების შეჯახება პრინციპულად განსხვავდება, ასე ვთქვათ, იმ შეჯახებისგან იმ დროს, როცა ლაპარაკია მოლეკულების შეჯახებაზე, როცა ორი მოლეკულა ერთმანეთს ეჯახება, მათ შორის მანძილების შემცირებისას იზრდება განზიდვის ძალები და გარკვეულ მანძილზე განზიდვის ძალა უკვე იმდენად დიდია, რომ არაძლებს მოლეკულას, ასე ვთქვათ, უშუალოდ შეხების საშუალებას და მიახლოებული მოლეკულები აი ესეთ გამრუდებული ტრაექტორიით აუქცევენ ერთმანეთს გზას. ანუ მოლეკულები ფაქტიურად შეჯახების დროს იქცევიან ზუსტად ისე, როგორც იქცევა ზამბარის ხვიები. შეკუმშვისას ზამბარაში აღიზრება დრეკადობის ძალა, რომელიც ცდილობს, რომ ხვიები გასწიოს კვლავ და თავდაპირველ მდგომარეობას დაუბრუნოს, ხოლო ზამბარის გაჭიმვისას აღიზრება დრეკადობის ძალა, რომელიც ცდილობს, რომ ხვიები ერთმანეთს დაუახლოს. ანალოგიური სიტუაცია იმ შემთხვევაში, როცა მოლეკულები ურთიერთქმედებენ. ნებისმიერ ვარიანტში უახლოვდება თუ შორდება მოლეკულები ერთმანეთს, ამ დროს, ასე ვთქვათ, აღიზრება ურთიერთქმედების ძალები, შესაბამისად ამ შეჯახებების შედეგად მოლეკულებს აქვს ურთიერთქმედების ენერგია, რომელსაც პოტენციური ენერგია ეწოდება. მოლეკულების, უბრალოდ სხეულის შემადგენელი უმცირესი ნაწილაკების კინეტიკური და ურთიერთქმედების ენერგიას ჯამში ჰქვია სრული სხეულის შინაგანი ენერგია. სხეულის შინაგანი ენერგია, ანუ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, სხეულის შინაგანი ენერგია, ეს არის სხეულის შემადგენელი ნაწილაკების კინეტიკური და პოტენციური ენერგიების ჯამი. თუ ჩვენ ამც და ცოტა უფრო ზუსტი ხელსაწყოებით აღრიცხავთ, ანუ იმ მომენტს დავაფიქსირებთ, როცა ბურთულა ეცემა ზედაპირს და შემდეგ დაჯახების შედეგად ბურთულა ზედაპირს დავათვალიერებთ, ან იმ ზედაპირს, რომელზედაც ეცემა, და დაუშვათ უზუსტესი ხელსაწყოთი აღრიცხავთ ტემპერატურულ ცვლილებას შეჯახების მომენტში, ჩვენ ნახავთ, რომ ბურთულას ტემპერატურაც გაზრდილია და გაზრდილია იმ ზედაპირის ტემპერატურა, რომელსაც დაეცა. ეხლა უფრო თვალსაჩინო რო იყოს, რა ხდება იმ დროს, როცა ლითონის ბურთულა ლითონის ზედაპირს ეცემა, თქვენ შეგიძლიათ აიღოთ ჩვეულებრივი პლასტელინის ბურთულა, ჩამოაგდოთ და დაცემის შემდეგ დაათვალიეროთ. ნახოთ, რომ ის არის დეფორმირებული. ცხადია, ეხლა ლითონის ბურთულას შემთხვევაში ამ დეფორმაციის თვალით შემჩნევა თითქმის შეუძლებელია, თუმცა დეფორმაცია მაინც ხდება. და კიდევ ერთი ცვლილება, რაც ასე ვთქვათ, თვალსაჩინო შესაძლებელი არ არის, მაგრამ ხდება, ეს არის ის, რომ დაცემის მომენტში ტემპერატურა ბურთულისა და ზედაპირისა იცვლება. და ეს ტემპერატურული ცვლილება თქვენ შეგიძლია დააკვირდეთ, აიღოთ ჩვეულებრივი ჩაქუჩი, თუნდაც მცირე ზომის, და ლითონის ზედაპირს ან ლითონის ლურსმანს რამოდენიმეჯერ ძლიერად დაარტყოთ და მერე უბრალოდ ხელითაც კი ადვილად შესაგრძნები იქნება ის ტემპერატურის მატება, რომელსაც ამ დროს ექნება ადგილი. ანუ შეჯახების პროცესში, აი ბურთულას დავარდნის მომენტში გაიზარდა ბურთულას ტემპერატურა, შესაბამისად გაიზარდა ბურთულას შემადგენელი ნაწილაკების კინეტიკური ენერგია, რასაც მოყვა, ასე ვთქვათ, სიჩქარის საშუალო კინეტიკური ენერგიის ზრდას მოყვება მოძრაობის ინტენსივობის გაზრდა, ანუ მოლეკულებს შორის, უბრალოდ შემადგენელი ლითონი მოლეკულებისგან არ შედგება და ამიტომ მე ხშირად ასეთ ტერმინს ვიხმარ, შემადგენელი ნაწილაკები, და შემადგენელი ნაწილაკების სიჩქარის მომატებასთან ერთად გაიზრდება მათი შეჯახებათა რიცხვი, შესაბამისად ურთიერთქმედების ენერგია, ანუ შეჯახების შედეგად იმატებს ტემპერატურა, ნიშნავს, რომ იზრდება სხეულის შემადგენელი ნაწილაკების კინეტიკური და პოტენციური ენერგია, ანუ მისი შინაგანი ენერგია. დეფორმაციის შედეგად რა ხდება? დეფორმაციის შედეგად ის განლაგება, რომელიც სხეულის შემადგენელი ნაწილაკების შორის მანამდე არსებული გარკვეული წესრიგით განლაგება, შეიცვლება, გადანაცვლდება მოლეკულების ურთიერთმდებარეობა და შესაბამისად შეიცვლება, ცხადია, ურთიერთქმედების ენერგია, ანუ დეფორმაციის შედეგადაც ხდება შინაგანი ენერგიის ცვლილება. ასე რომ მექანიკური ენერგია დაცემის შემდეგ კი არ ქრება, არამედ გადადის სხეულის შინაგან ენერგიაში, რომელიც კიდევ გავიმეორებ არის შემადგენელი ნაწილაკების კინეტიკური და პოტენციური ენერგიების ჯამი.
მე აი მაგალითად ასეთ მაგალითს მოვიყვან, თვითმფრინავი რომელიც ცაზე მიფრინავს, ცაში მიფრინავს, მას აქვს როგორც პოტენციური ენერგია, ასევე აქვს კინეტიკური ენერგია, მექანიკური ენერგიებიდან, მაგრამ აქვს შინაგანი ენერგიაც, რომელიც მისი შემადგენელი ნაწილაკების პოტენციური და კინეტიკური ენერგიების ჯამია. თვითმფრინავი რომელიც მოძრაობს საფრენ ზოლზე, ასაფრენ ზოლზე, მას არ აქვს პოტენციური ენერგია, მაგრამ აქვს კინეტიკური ენერგია და აქვს შინაგანი ენერგიაც. მაგრამ თვითმფრინავი რომელიც უძრავად დგას, არ აქვს მექანიკური ენერგიებიდან არც ერთი სახე, არც პოტენციური და არც კინეტიკური, მაგრამ აქვს შინაგანი ენერგია. ასე რომ იმ დროს, როცა სხეულის მექანიკური ენერგია ნულის ტოლია, შინაგანი ენერგია ნულის ტოლი არ არის. ეხლა როგორ შეიძლება შეიცვალოს, როგორ იცვლება და როგორ გარდაიქმნება მექანიკური ენერგიის ერთი სახე მეორეში, თქვენთვის ეს კარგად არის ცნობილი, მაგრამ როგორ შეიძლება შეიცვალოს შინაგანი ენერგია. ფაქტიურად მე უკვე დავასახელე ის გზები, რის შედეგადაც იცვლება შინაგანი ენერგია. ეს არის დეფორმაცია, უნდა მოხდეს სხეულის დეფორმაცია და უნდა მოხდეს მისი ტემპერატურის გაზრდა. ეხლა მე ჩავატარებ ასეთ მარტივ ცდებს. კორპის საცობში გაყრილია საქსოვი ჩხირი. ეს საქსოვი ჩხირი უნდა ვამოძრაოთ საცობში, ცოტა უფრო რთული აღმოჩნდა მისი მოძრაობა, ამიტომ ასეთნაირად მოვიქცევი. ესე იგი რამოდენიმე ჯერ აი ესე გავატარებ საცობში ამ საქსოვ ჩხირს და გარკვეული დროის მერე რამოდენიმეჯერ ამ პროცედურის გამეორების შემდეგ ეს ხელითაც შეიძლება რომ ასე ვთქვათ შეინიშნოს, მაგრამ მე შემიძლია რომ ეს მგრძნობიარე თერმომეტრით გაჩვენოთ როგორ იწევს მისი ტემპერატურა ამ დროს. ახლა ნახეთ. არ ვიცი რამდენად ახლა შესამჩნევია ეს, მაგრამ თუ თქვენ ამ ცდას გაიმეორებთ, ეს არის ძალიან მარტივი შესამჩნევი, რომ ეს ჩხირი ძალიან ხურდება ამ დროს. ანუ ხახუნის შედეგად საქსოვი ჩხირის შინაგანი ენერგია მატულობს. ეს არის პროცესი, ასე ვთქვათ, როცა მე ჩხირზე შევასრულე გარკვეული მუშაობა, კერძოდ ვახახუნე კორპის საცობთან. შემიძლია ასე ვთქვათ, მეორეც ჩავატარო, ავიღოთ ჩვეულებრივი ალუმინის მავთული და რამოდენიმეჯერ გადავღუნო, ან სპილენძის მსხვილი მავთული აიღეთ და აი ამ პროცედურის რამდენჯერმე გამეორების შემდეგ თქვენ შეგიძლიათ დარწმუნდეთ, რომ გადაღუნვის ადგილას თუ ხელს მოკიდებთ, ასე ვთქვათ, საკმაოდ გახურდება მავთული, ანუ აი ამ დეფორმაციის შედეგად მისმა ტემპერატურა მოიმატა. აი აიღეთ მონეტა და მონეტა რამდენჯერმე გაუსვით ან რითონის ზედაპირს, ან თუნდაც შეგიძლიათ ხეზე გაახახუნოთ რამოდენიმეჯერ, მუყაოს ქაღალდზე და ნახავთ, რომ ტემპერატურა მატულობს ამ დროს. ანუ დეფორმაციის შედეგად, რომელშიც შედის ღუნვა, დარტყმის შედეგად მიღებული დეფორმაცია, ხახუნის შედეგად იცვლება სხეულის ტემპერატურა და შესაბამისად იცვლება სხეულის შინაგანი ენერგია. ეს არის გზა, რა გზითაც, ეს არის ერთ-ერთი გზა, რა გზითაც შეიძლება სხეულის შინაგანი ენერგია შეიცვალოს. ამ გზას ჰქვია სხეულზე მუშაობის შესრულება. თუმცა მე იგივე ჩხირი, იგივე მონეტა, იგივე მავთული რომ ავდგე და დავუშვათ სპირტქურის აალზე გავათბო, ან ცხელწყალში მოვათავსო და შემდეგ უკვე სხვა ვინმე სვაჩვენო, მისთვის აბსოლუტურად შეუძლებელი იქნება იმისი გარკვევა, რა გზით მოხდა გათბობა ამ სხეულების, მუშაობის შესრულებით თუ მას გათბობის შედეგად. მაშინ ასე, ესე იგი, შინაგანი ენერგია სხეულისა შეიძლება შეიცვალოს ორი გზით. პირველი ეს არის სხეულზე მუშაობის შესრულებით, რომელიც გულისხმობს თავის თავში ხახუნის შედეგად, დეფორმაციის შედეგად, ღუნვის, დარტყმის და ასე შემდეგ დეფორმაციების შედეგად შინაგანი ენერგიის გაზრდას და მეორე გზა, ეს არის მუშაობის შესრულების გარეშე, ამ გზას ჰქვია სითბო გადაცემის გზით. ზოგი ლიტერატურაში სითბო გადაცემა, ანთბო გადაცემა, შესაძლოა შეგხვდეთ სითბოცვლა, ეს ერთი და იგივე ტერმინებია და თუ სხეულის ასე ვთქვათ ტემპერატურას გავზრდით ან შევამცირებთ, ამ დროსაც შინაგანი ენერგია იცვლება და შინაგანი ენერგია, ასე ვთქვათ, გარკვეული მარაგია, ასე
რომლის ხარჯიც შესაძლებელია შემდგომში უკვე საკმაოდ დიდი მარაგი აქვს სხეულებს შინაგანი ენერგიისა, მაგალითისთვის ასეთ მაგალითს მოვიყვან, ცნობილია გამოთვლებით არის დადასტურებული, რომ 1 მეტრ კუბ წყალბად აქვს შინაგანი ენერგიის ისეთი მარაგი, როგორიც აქვს ასე ვთქვათ 3 მეტრ სიმაღლეზე აწეული 5 ტონიან უროს. Потенциური ენერგია საკმაოდ დიდი რიცხვია, მაგრამ თუ გაითვალისწინებთ, რომ წყალბადის ერთი მოლეკულის საშუალო კინეტიკური ენერგია ძალიან მცირეა, ის დაახლოებით არის 5-10 ხარისხად მინუს 21 ჯოულის ტოლი, და თქვენ თუ შემდეგ გამოიანგარიშებთ პოტენციურ ენერგიას, რომელიც აქვს 3 მეტრ სიმაღლეზე აწეულ 5 ტონიან უროს, ეს იქნება დაახლოებით 3 გამრავლებული 10-ზე და 5 ტონა, ეს არის 10 ხარისხად, 5 გამრავლებული 10 ხარისხად 3-ზე. ეს იქნება 1.5 10 ხარისხად 5 ჯოული ენერგია. აი ეს არის ენერგია, რომელსაც უტოლდება 1 მეტრ კუბ მოცულობაში წყალბადის შინაგანი ენერგია. საკმაოდ დიდი რიცხვია ამასთან შედარებით და გასაგებია თუ რატომ არის, ასე ვთქვათ, განსხვავება, რაშია საქმე. ესე იგი, იმდენად დიდია რაოდენობა წყალბადის მოლეკულებისა, რომლებიც 1 მეტრ კუბ მოცულობაში შედიან, რომ საერთო ჯამში, მიუხედავად იმისა, რომ ერთი მოლეკულის კინეტიკური ენერგია საკმაოდ მცირეა, საშუალო კინეტიკური ენერგია, საერთო ჯამში ეს კოლოსალურ რაოდენობას აღწევს. მაგრამ თქვენ იცით, რომ უროს პოტენციური ენერგიის გამოყენება საკმაოდ მარტივია, საკმაოდ მარტივია. მე ავწევდა, მე გავათავისუფლებ, ასე ვთქვა, დაუშვებ და დაშვების მომენტში ის მოახდენს სხვა სხეულის დეფორმაციას, ან მიანიჭებს სხვა სხეულს სიჩქარეს, და ეს იმას ნიშნავს, რომ უროს პოტენციური ენერგია უკვე ჩემთვის სასურველ მექანიკურ მუშაობად გარდაიქმნა. მაგრამ შინაგანი ენერგიის გამოყენება, რომელიც ასეთი, ასე ვთქვა, დიდი რაოდენობით აქვს, ასე ვთქვა, თუ იმ სხეულს, შინაგანი ენერგიის გამოყენება საკმაოდ რთულია და ზოგჯერ ხშირად შეუძლებელიც კი. მე ხო გაჩვენებთ ცდას, მარტივ ცდას, რომელიც ესე იგი ერთ-ერთი მაგალითია, როგორ შეიძლება გამოვიყენოთ სხეულის შინაგანი ენერგია. სხეულად ამ შემთხვევაში გამოყენებულია წყლის ორთქლი. და როგორ შეიძლება წყლის ორთქლის შინაგანი ენერგიის ხარჯზე მუშაობის შესრულება. ესე იგი, სინჯარაში სანახევროდ ჩასხმულია წყალი და ძალიან მჭიდროდ არის საწობი თავდახურული მჭიდროდ, და სპირტქურის ალზე მე ამ სინჯარას გავაცხელებ. ეხლა სანამ ცდის შედეგი დადგება, მე მინდა, ასე ვთქვათ, ისევ დაუბრუნდე ჩვენი გაკვეთილის თემას. წეღამ თქვით, რომ ბურთულას მექანიკური ენერგია გაქრა, მაგრამ მე ავხსენეთ, რომ კი არ ქრება ბურთულას მექანიკური ენერგია ვარდნისას, ის გარდაიქმნება შინაგან ენერგიაში, და ამასთან უნდა გახსოვდეთ, რომ რამდენითაც მცირდება მექანიკური ენერგია, იმდენად იზრდება ბურთულას შინაგანი ენერგია. ბურთულას მექანიკური ენერგიისა და შინაგანი ენერგიების ჯამს ქვია სრული ენერგია, და ჩვენ მივედით სრული ენერგიის მუდმივობის კანონთან, რომელიც მაიერმა აღმოაჩინა. და სრული ენერგიის მუდმივობის კანონი მდგომარეობს შემდეგში, რომ ბურთულას კერა და ნებისმიერი სხეულის სრული ენერგია არ იცვლება ნებისმიერი პროცესების დროს. მექანიკური ენერგია გადადის შინაგან ენერგიაში, თანაც შინაგანი ენერგია იზრდება იმდენით, რამდენითაც მცირდება მექანიკური ენერგია, ისე რომ საერთო ჯამში სრული ენერგია მუდმივი რჩება. ეს შეამჩნია პირველად, როგორც უკვე აღნიშნე მაიერმა, ასე ვთქვათ, ენერგიის მუდმივობის კანონი. მაიერი იყო ექიმი, რომელიც დიდი ხნის განმავლობაში გემზე იმყოფებოდა და მაკვირდებოდა ყველა იმ მოვლენას, რომელიც დაუშვათ მის გარშემო ხდებოდა. და ერთ-ერთი იყო, მან შეამჩნია, რომ ქარიშხლის შემდეგ ზღვის წყალი გაცილებით უფრო თბილი იყო ვიდრე მანამდე, და ეს სწორედ იმის გამო იყო, რომ ტალღები ერთმანეთთან შეხლის შედეგად, ასე ვთქვა, ტალღები შინაგანი, წყლის შინაგანი ენერგია იზრდებოდა, და სწორედ მან თქვა პირველად, რომ შეიძლება, რომ მექანიკური ენერგია გადავიდეს შინაგან ენერგიაში, და ამასთან შემდგომში უკვე ჯოულის რეაქციისთვის. კი ბატონო, ესე იგი, რა მოხდა ეხლა ამ ცდაში?
ორთქლი შინაგანი ენერგია გაიზარდა, დუღილის შედეგად იცით, რომ სინჯარაში დაგროვდა ორთქლი, აორთქლდა, გაიზარდა შინაგანი ენერგია და შინაგანი ენერგიის ხარჯზე აი შესრულდა მუშაობა და საცობი, მჭიდრო დაცობილი საცობი, ასე ვთქვათ, ამოვარდა სინჯარიდან. ხა ცოტა ხანს კიდე დაველოდებით, კიდევ ერთ მოვლენას მინდა რა მოხდა, კიდე თამდე მოვლენაზე მინდა გავამახვილო ყურადღება და ასე ვთქვათ, გავაგრძელებ იმ თემას, რომ მაიერის ასე ვთქვათ აღმოჩენილი ენერგიის მუდმივობის კანონი მერე უკვე ექსპერიმენტულად ჯოულის ცდებით დამტკიცა და ამას მომდევნო გაკვეთილებზე შევეხებით. Და კიდევ ერთი, რაც არ ვახსენე, რადგან ესეც მომავალი გაკვეთილების თემა, როგორ შეიძლება გარდა იმისა, რომ სხეულზე შევასრულებ მუშაობას, მის ტემპერატურას გავზდი, როგორ შეიძლება სხეული შინაგანი ენერგიის გაზრდა. თქვენ იცით, რომ სხეულის აგრეგატული მდგომარეობა განპირობებულია მის შემადგენელი ნაწილაკების განლაგებით, მოძრაობის ხასიათით და თუ აგრეგატული მდგომარეობა იცვლება, ცხადია, იცვლება სხეულის შემადგენელი ნაწილაკების მოძრაობის ხასიათი, მათი ურთიერთგანლაგება და შესაბამისად იცვლება შინაგანი ენერგია. შინაგანი ენერგიის ცვლილება აგრეგატული მდგომარეობის ცვლილების შედეგად, ეს უკვე მომდევნო გაკვეთილების თემაა, ამიტომ დღეს ამას არ შევეხებთ. ახლა მე ვაქცევ თქვენს ყურადღებას ამ ცდის შედეგზე. თუ თქვენ დაათვალიერებთ, ასე ვთქვათ, სინჯარის კედლებს, დაინახავთ ნამს. ახლა მე ვეცდები. ეს გაციებული სინჯარის კედლებზე ძალიან კარგად ჩანს ნამი. ხა მე გაგახსენებთ, ნამი ალბათ ისით, როდის ჩდება ჩვეულებრივი ცვარი. ეს არის, ასე ვთქვათ, როცა აციდება, დილობით, როცა ცივა ზაფხულში, აი აციების შედეგად კონდენსირდება ჰაერში არსებული წყლის ორთქლი და სწორედ აი აციების ნიშანია, გაციების და ტემპერატურის დაცემის ნიშანია ნამის წვეთების სინჯარაზე. თუ ტემპერატურა დაეცა, ეს იმას ნიშნავს, რომ შემცირდა შინაგანი ენერგია ორთქლისა. ასე რომ აი ორი სიტყვით მინდა დასკვნა გავაკეთო, თუ სხეულზე გარეძალები ასრულებენ მუშაობას, სხეულა, რაც მე წეღან თუნდაც აი საქსოჩხირთან დაკავშირებულ ცდაში გავაკეთე, თუ სხეულზე ასრულებენ გარეძალები მუშაობას, სხეული შინაგანი ენერგია იზრდება, ხოლო თუ სხეული ამ შემთხვევაში ორთქლი ასრულებს მუშაობას, მისი ამ დროს თუ თავად ასრულებს სხეული, მისი შინაგანი ენერგია ცირდება და სწორედ ორთქლის ენერგიის შინაგანი ენერგიის შემცირების ნიშანია ეს გაჩენილი წყლის წვეთების სინჯარის კედლებზე. ეს იყო დღევანდელი ჩვენი გაკვეთილის თემა, შინაგანი ენერგია და მისი შეცვლის ხერხები. ამით გაკვეთილი დამთავრებულია. მადლობთ ყურადღებისთვის.